სამებით მეგობრებო, დღევანდელი პოსტსისტემატიკა შედარება, შედარება там видишь уже ამ თემაზე ისე და ისე დებატები, ხო? აი რომელი მხარე ჯობია, როგორც სიმღერაში არის ნათქვამი, რა თქმა უნდა, პრინციპში ყოველთვის შედარება არის ჩვენ მიმართულებებში, მაგრამ შედარება ეს უნდა იყოს ჯანსაღი. ჯანსაღი შედარება იგულისხმება აქ გამოყენება იმისა, მე როგორ მომწონს, ხო, სხვა როგორ მომწონს და ასე შემდეგ, ამაზე დაყრდნობით არსებული მიმართულებაში არაფერი არ გამოგება. ვინაიდან არსებული მიმართულება უნდა იყოს დაყრდნობილი ყოველთვის იმ ტექნოლოგიურ მიმართულებებზე, რაც არის ნორმები, რაც არის სტანდარტები. დღევანდელი პოსტსისტემატიკა უშუალოდ ამ თემატიკას მინდა დაუთმო და ბოლოს და ბოლოს არსებული ეს მიმართულებაც უნდა ამოწურო, რადგანაც ჰქონდა უკვე არსებული მიმართულებაზე მე პოსტი. PPR მიმართულება, ხო, ეგრეთ წოდებული პოლიპროპილენის მიმართულება, ეგრეთ წოდებული მეტალპასიკატის მიმართულება, რომელიც ჯობია, აი რომელიც გამოყენება, რომელიც ჯობია, პრინციპში ეს რაღაცა ორსახონად უნდა განიმართოს და განიშიფოს მეგობრებო, ვინაიდან რაღაცა ისეთი მიმართულება, რომელიც ჯობია და რომელიც არ ჯობიაზე, არავარაც კიდევ ერთი და უნდა გამიორდე ჩვენ დამოკიდებულები. ყოველთვის მიმართულება არის კიდევ და კიდევ, ყოველთვის მიმართულება ამაზე არის დაყრდნობილი კიდევ და კიდევ, ის უნდა გავიმეორო მეგობრებო, რას არის ტექნოლოგიური თვალსაზრისით მიმართული, ხო? აი მიმართული იმ ხრის, იმ უფრო სწორად მიმართულებისგან, რასაც ქვია ნორმები და სტანდარტები. სად რომელი უნდა გამოვიყენოთ, სად რა თარმიდორობით უნდა გამოვიყენოთ, სად რა თარმიდორობა უნდა იყოს პრინციპში ამადუ იმ სისტემებზე, სისტემებში უფრო სწორად გამოყენებული, რომელი მიმართულება რა მასალას სად უნდა გამოიყენოს და ასე შემდეგ. ეხა ამას აღარ დავუთმო დიდ დროს, ვინაიდან ეს არსებული მიმართულებები კონკრეტულად ქონა ჩვენ არქივში, შეგიძლიათ გადავაროთ არსებულ პოსტსაც, თვალი იქნება კომენტარებში, მიუთითებ მე არსებულ პოსტის მუზა, შეგიძლიათ იქ იხილოთ რცლად. დღევანდელი მიმართულება უფრო უშუალოდ მინდა უკვე ერთი და სამუდამოდ პრინციპში გაესვას ხაზი და ჩამოყალიბდეთ იმაში ბოლოს და ბოლოს რა თანმიმდევრული ჩვენ უნდა გავაგრძელოთ, ხო, ჩვენი მოღვაწეობა და რაზე უნდა იყოს დაყრდნობილი ის, რაც არის უფრო სწორად, კი ბატონო, უფრო სწორად აი მიმართულებაზე, რასაც ქვია 100%-იან გარანტირებული. 100%-იან გარანტირებული ეს ერთადერთი გადაბმა. არსებული მიმართულებას არის ეს, ხო, ეგრეთ წოდებული PPR-ში, ხო, ეგრეთ წოდებული უთო, ხო, დიფუზიური ეგრეთ წოდებული პრინციპში უთო ქვია ამას, ხო, პროფესიონალური დასახელება აქვს მაქს თავის შესაბამისი და ეგრეთ წოდებული წნეხი, საწნეხი სისტემა, ეგრეთ წოდებული უაბრაზ, უაბრაზნე, უაბრაზნე, ხო, ეგრეთ წოდებული რადიალური. რადიალური ქვია მიმართულებას, როცა იწნახება პრინციპში არის, ხო, ეგრეთ წოდებული გილზები, სადაც რეჰაუს აქვს არსებული მიმართულები, სადაც ეგრეთ წოდებული უკვე ეს გილზა არის, მაგიტომაც ქვია პრინციპში ის ეგრეთ წოდებული პაროლი გადამით, უფრო სწორად თარმიდებული გადამით, ვინაიდან ის ეცმევა, ხო, გილზა პრინციპში ეცმევა. რადიალური დაპრესვა არის ეს მიმართულება, რასაც აი ეგრეთ წოდებული ვაკვირდებით თქვენ პრინციპში, ხო, აი რადიალური დაპრესვა ქვია რადიუსში დაპრესვა. მიმართულება იმის ახალ განხილვაში, არსებულ მიმართულებაში, უფრო სწორად არსებულ პოსში კიდევ უნდა გამოხილო ყურადღება იმაზე, რომ არსებული მიმართულებები ისე და ისე ვიწვევს იმას, ხო, ეჭვის დონეზე მიმართულებს იმაზე, რასაც გაესვას ერთი და სამუდამოდ ხაზზე. ვინაიდან არსებული მიმართულებაში შეცდომის დაშვების ალბათობა, ხო, აი ამას აიქნარო დავიწყოთ, მთავარი საყრდენი მე მგონი ეს არსებული დისკუსიისაც, არსებული პოსტისაც უფრო სწორად პრინციპში იქნება არსებულ მიმართულებაზე ჩამოყალიბებული, ხო, არსებულ ალგორითმზე იქნება უფრო სწორად ჩამოყალიბებული, სად შეიძლება უფრო სწორად შეცდომის დაშვების ალბათობის გამორიცხვა. შეცდომის დაშვების ალბათობის გამორიცხვა მე იმ პოზიციას ქონა ნათქვამი და ახლაც გამიორდები, არის უფრო მიღებული ეგრეთ წოდებული მეტალპასიკატის მიმართულებაში საწნეხ სისტემაში, ხო, ეგრეთ წოდებულ პრეს ფიტინგებში. პრეს ფიტინგები, ხო, ხვდებით რაცაა პრინციპში, ხო, პრესი რადიალური. კიდევ და ერთჯერ უნდა გამეორო, ამას ქვია რადიალური არის თამიდარული, სანადვიჟნი ეგრეთ წოდებული, ხო, ჩამოსაცმელი გილზები რეჰაუ სისტემში, რაც გამოიყენება, და არის ეგრეთ წოდებული რადიალური პრეს სისტემები. რადიალური პრეს სისტემებში და საერთოდ ზოგადად პრეს სისტემებში შეცდომის დაშვების ალბათობა там არის მიზერული. მიზერული ეს იგულისხმება იმას, რომ ერთადერთი რაც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ, არის არსებული ალგორითმის თამიდარობა. არსებული ალგორითმის თანამედროვობას პრინციპში რომ გავყვეთ ჩვენ, ახლა
Значит, мы говорили бы, консенсус има зеро, что гузле твора, шесто ма таешвас, а мазе мжелуба, трем десмидис, тун зармо единет, хармат, хоч, а мы говорили бы, луке, профессионал, сазугадое баше, винайда, а кацар, из принципе, ратмонда, а кац, ратмонда, ганихилеба, из пакту, адамия, из дашеби, шедне, упрессора, адамия, из мира, дашеби, были, шесто мис, албатуба, а кацар, гамо, и рискева, маграм, ак, ищем тхуваро, ас процеди, там, в принципе, ши, изнахива, процеди, гуехнеба, шесто мис, дашеби, из албатуба, да, и это был ППР, ППР, что, и это был ППР, мимартулеев, ши, гуехнеба, ас процеди, на, вот, ас самет процеди, дашеби, из албатуба, ми гони, ак, твой, турнас, в принципе, ши, гаса, зуба, твору, мели, мимартулеев, у нас, у нас, у нас, у нас, у нас, у нас, у Омета што хуваш дискусија беше митором, ме армам цон сараца, пепер матуле без сарасоди сарми тукија, масала од сарзети, масала арис гамо гуне були, масала туарис гамо гуне були, ха, ола пресо тави да оне бот, поли проблеми не варко, сак актуалури, треван дело за мерца во кунеши, ја не реал усахи сарми ги ебдам, маграм, ама за чамо гале би ба, ро ми матуле ба шева да рот, поли проблеми не тумета ва пасика, да ме туше на гитхе бит, ха, да уже дебе, има специфичиро, и их сада сикне ба, ше, пасухи, асети икнема, чем им хрида, чамо Галебе були пасухи, їх сада сарі, чим гадну сахедіна на Амас. Ми мені аксіомата чамо Галебе діро, арис, шестом із дашобі, салбату багамо ріцхулі. І спу, не саму гатісо, ми мартулі ба ікнема, чим тіс піраду гати хада. Тук ентіс ми мартулі ба ха, перджу хорні, ами як шестом із начоне біда, ухе шестом із донезе, та осуа, ісо, пепер ми мартулі вши, о, полі проблемі з мартулі вши, ту рахте ба, арсебо, Арсе були мимартуле баше, хо, арістуара ше, віцрове були гадама, арістуара гададуге були, ганхоцеле були туара, депузія, депузія, хо, маги томацкуя, сахар цуде ба, масара да уто, депузіоре, віцоде були апарати, романіс, ахоцил, псе, віцоде були масала, полі проблеми не з масалис, ше дуге ба, спо, масала, масалас, масала, масала ше, реакція ше шеде, сама скуя, депузія, депузія, же сама мізат, принцип ше, ганехіле ба, хо, і з шем тхова, зустати, ертайоти, раца, данаклісі, нумей півелос відходиме, Ахорцеле ба га контроле ба, вер га ва контроле, принципе ше арсе мимартуле баше, ше ми трахте ба, маграм амасо баше, че е практикна га он динар, ехам не бисмир гадамазе, ме витко принципе ше ми трахте Ахорцеле ба, вина едан амис мачоне бе, тавар индикаци арис, ай егрецоде були технологиури, ай егрецоде були шове, хо, ай хазе, ай зруца арис, гада дуге були арис принципе ше, хо, цена, чрезес, Агитхари да ехага ми ордебе киде принципе ше варис, кад мосул егрецоде були лакучебе, гада дуге були ам пири китхо, руца арис мшале егрецоде були, зустат арсе бол ареал ше, арис егрецоде були зазоре хо, из технологиор зазоре, арона ехо, сезеги ганхорцел да цивзе хо, эрти харе ехо гасхеле були ме орецеви, ам шет хо вашис, ама сас принципе ше чоро бат ехо, эц орджеро ехо утхе амитор, ми мартулу ехо ше, эс арасоди сар гаоме павел, ме пирадат, да га контроле ба, эмис арошин интракте ба, Шеста ба мисат гвичоенем, сарсе боле, гвицоде боле, депроме хо, сай сай, зустат технологиор, гвицоде боле, айс сартхен. Ей са ми мартуле, ши маграм нак, ки дева че дая джуна гаме ордеро, шесто ми знашо бис албато ба арис, аси проценти дан, откуда самеди проценти, ак, арсе боле, не мета оваси гадзи мартуле баше, аси проценти дан арис, нахи воле проценти. О, како ти хотар ми деро бас, джера том джубе, ми тава баси каде, джера се ти, ми тома джубе, арис шо е хас, дроис пактори, е, шо е саму шаоши, арис ауцеле бели, дроис пактори, е, си, ганехиле ба, исо сичкаре, ки ба тоно, мара, там, Асе тука тауде вари сичкаре јара, хо, зустат им солијам си тухно шо овид, асу ја сичкаре, ха сичкаре, адамијан ису не цвише да чојам присмија, витоме де зогадат арис кампиор бебул, ли исо дроис пактори арис ауци вебели. Дроис пактори ха, поли проблеми не сме мартуле баше, ми најдан верихем, а да ушат роган михилот, еха шојам. Арсе були мартуле ба, хо, сам капи, сам капи, хо, емис даму шае басас, аравин арас, ес ора дреба, шини та, роца арис, митоме дес, кахснини, хо, ерицо де були питинге ми, хо, сандехнегу ба питинге ми, куя, сам капс, мухнас, мухса, асе шемнегис, арис, сандехнегу, ерицо де були детализация питинге ми, хо, ак, сода сода сахеле ба, да, сандехнегу, детализация, аш, детализация, аш, арсе були, питинге ми, шимуна, ес ора спицу, шес, арсе були мартуле ба, аги тома ца, Како контроле були, ми најдено не го знаме што е були, ја рунеме кој чучка и хави на гвирде бама, со вас процент да ми го не процент за гвирде бама, иски ара, кога пришто тави дава не бод, аре специјално ми мартур бама, ми се сеи, аре се були ми не роца, а ги ја хова, ама се баш јас сунак хамир од хрија, сул нема се тузни што лови, тоа е хас, сад кој е хрија и се потуле, ми тоа што хова ше, ара, ми тоа ме десари сколус, егрот зоде боле од хметрија, христа би гавсте не говори за шини трахте ба, карета, егрот зоде боле ми тоа ери хо, кога пери сари, се мокме нем зуста тајм дипу, хова се бу гадам маз. Адамо, у него замуж я был, да, суп я был.
ამის გამოტოლება ხა ეს მეწოლებით და თქვენს დამეთანხმებით რა მიმართულებას მით უმეტეს ხაზი უნდა გაესვას, იმიტომ რომ 100%-დან მეგონი 1% არა. ხო, აი ეს 1%-ში არ მუშავდება ხა, ვინაიდან 1 მაინც თუ ასე ვთქვათ, არსებულ სფეროში მოღვაწე ადამიანი მეტყვის იმას, რომ ხორცლდება დამუშავება და მე ყოველთვის ვამუშავებ და ვაქცევ ამას ყურადღებას, მეგონი ეს იქნება რაღაცა აბსურდული, ხო? იმიტომ რომ მით უმეტეს თუ ამას მიიქცევა ყურადღება, ეს ზუსტად იმ დროის ფაქტორს კიდე გახდის 1 ლათი იმდეს, ხო? ამ არსებული მიმართულებაში ინდიკაცია, სამასობაში ინდიკაცია არ არსებობს. ჯერ ესეთი იმის გაკონტროლების რო შევედით თუ არა, ხო, გაჩვენებთ ამას მე პრაქტიკული მიმართულებების რო გავიხილოთ, შევედით თუ არა რამათ. ან უბრალოდ პრინციპში ზომაზე დონეზე, ხო, თავის დონეზე, ეს თავისი ინდიკაცია. არის სპეციალური ხო ხელსაწყოები, რასაც ქვია ეგ ეწოდებული ინდიკატორი, რომელსაც პრაქტიკულად პრინციპში ამას უნდა ვიყენებდეთ, კი ბატონო, იმიტომ რომ ეს არის არსებული მიმართულებაში აუცილებელი, ვინაიდან შესვლა იმ არსებული ზუსტად 15 მმ არის აუცილებელი. შევედით თუ არ შევედით, თუ პირიქით ხო შევიწროვ და მაშინ როცა გადადუღების შემთხვევაში და მით უმეტეს პრინციპში დაწოლის შემთხვევაში, უხეში დაწოლის შემთხვევაში, როცა უმეტეს შემთხვევაში არაა განსაზღვრული ისო სულთან სიგძე არის მოჭრილი, არის შევიწროვებული. შენით ამ არსებული მიმართულებას ვერ ხედავთ ამასობაში, ხო? ადამიანს ვაბარებთ ჩვენ სისტემას დაწნახელს, დაწნახელი სისტემის შემთხვევაში, კი ბატონო, სისტემა დაწნახელია, მაგრამ შიგნით გამტარიანობა აქვს, ხო, მერტმა უცხის. ამას იმენზე ქონა მე არსებული მიმართულებაზე ეს აღმოჩენილი შესომები და მე მგონი დამკვეთმას ასე ვთქვათ, პრინციპში ის განსაზღვრა და მიხვდა რა არის და რა წარმოადგენს, როცა ბოლოში გახვალთ, დაამთავრეთ მოპირკეთებას, გახვალთ ეგრეთ წოდებულ ხო ფინიშზე, რასაც ქვია ფინიში, ზუსტად ადამიანის ზასრული დასრულება თქვენი რემონტისა და ამას უბრალოდ ვცინ წყალ და წყალი არ აქვს. ამიტომ აუცილებლად სალამ ამას ყველაფრის მოპირკეთებას თქვენ იცხებთ, ერთადერთ რასაც გიჩვენებთ, მით უმეტეს როცა გვაქვს PPR მიმართულება და ამასობაში 80% გვაქვს PPR მიმართულება, უნდა აუცილებლად დაიტესტოს სისტემა. ხოლმე კი არ უნდა დაიწნახოს, უნდა დაიტესტოს, დაიტესტოს ხია ცხელში, ცივშის იგივე ნაკადი უნდა მოდიოდეს. ხარჯი, ეს არის აუცილებელი მიმართულება. მეტალაპლასტიკის მიმართულებაში რაც შეეხება არსებული მიმართულებას, აქ უკვე დაზღვეული ჩვენ ვართ ჯერ ესეთი, იმიტომ რომ ყველანაირად არის მიმართულება უკვე დამუშავებული, ტექნოლოგიურად გამართლებული, ჯერ ესეთი გამართლებული, იმიტომაც პრინციპში რომ არის დამოკიდებული ზუსტად იმ ტექნოლოგიურ მიმართულებებზე, რასაც ქვია ნორმები, ნორმები ექვემდებარება იმას, რასაც ქვია უკვე უშუალოდ მიმართულება, უშუალოდ მიმართულება საწრეხი პრეს სისტემების უბრალოდ პრინციპში და ამიტომაც არის ყველანაირად უკვე არსებული მიმართულება დახვეწილი. გავყვეთ ახლა თამინდებულად და განვიხილოთ კონკრეტული შემთხვევა. აი დავუშვათ სამკაპის შემთხვევაში, მოდი ჯერ სამკაპს დავიდავანებოთ, ერთადერთი კიდევ რა და გავიწყდეს. აი არსებული მიმართულებაში აუცილებლად თუ გავითვალისწინოთ კიდევ ეგრეთ წოდებული აი სარტყელები, ხო, ეგრეთ წოდებული შავი ფერის ასაცოყურებთ, ხო, სანიკები, აქაც უკვე ტექნოლოგიურად ეს მხარეს დაიხვეწა, იმედია ხედავთ, ხო, არის ეგრეთ წოდებული უკვე იქით ახლა როცა მილის ჩაცმა ხდება, ხან ხორცელდება, ამას გაჩვენებთ წუთით. აი ამას გულისხმობ ზუსტად, აი ხომ ხედავთ ხო, აი თავისუფლად პრინციპში შესვლის შემთხვევაში, აი შენით ამხარი ამასაც გაჩვენებს, მე გაჩვენებთ როგორ უნდა დამუშავდეს, მაგრამ ისიც უკვე არის დახვეწილი, ვინაიდან არის უკუ ჩატრიალებული, ხო, აი რეზინის წინა არეალი, რეზინის წინა არეალი უფასურად ვაკვირდებით, ხო, აი აი ეს მხარე აწეულია და რეზინა არის შენით მომჯდარი, ვინაიდან შესულ შემთხვევაში რომს გამოგვიპაროს დამუშავების ალბათობა, ახაც გამოირიცხება უკვე მიზერულად თვალსაჩინო გამოირიცხება, ვინაიდან არ გახორციელდება არსებული სანიკების დაზიანება. მიმართულებას რაც შეეხება კიდე აუცილებელი რაცა მწარმოებლის ყოველსა თავისი მითითებული, ხო, მარკირებაც და აუცილებელი დიამეტრი, ვინაიდან ყველა მილი არის განსხვავებული, ხო, არის სტანდარტული, რა თქმა უნდა, 16-2-ზე დატანებული არის, ხო, მილის გრადაციაზე ყოველს აი ვაგირდებით, ხო, აი კონკრეტულად რომ დავინახოთ, არსებული მილი არის 16 მმ, ეგრეთ წოდებული 2, ეს ნიშნავს 2 მმ არის კედლის სისქე. არის სხვადასხვა, არის 1.5-ნახევრიანის, არის დიამეტრი შესაბამისად 16 მმ-ზე მაქვს მხედველობაში, 1.5-ი 2 მმ. შემდეგ უკვე 20-იანში გვაქვს უკვე 2.5-ი 3 მმ და 26-იანში 3 მმ და 3.2 მმ-იანი თქვენ წარმოიდგინეთ კედლების გვაქვს. ამიტომ არსებულ ფიდინგებზე, ხო, ფიდინგში ამას კიდევ ერთხელ არის სატექნიკო პრეზენტალიზაციაზე, ესეც აუცილებლად უნდა იყოს შემოწმებული, ვინაიდან თვითონ გრადაცია ამასაც არსებულ ფიდინგს აქვს დატანებული ზემოდან. მიმართულება იმისა, რომ აქ კიდევ ერთხელ შეცდომის დაშვების ალბათობა გამორიცხული იქნება, ვინაიდან მიმართულება თვითონ არ გვაძლევს ამის საშუალებას, ამასაც პრინციპში ახლა მტკიცებულებას პრაქტიკულ მხარეზე გადავიდეთ, ხო, აი ხო აქ არსებული მილი, ხო, მოწერით, ხო, გამიხილავთ ამასაც პრინციპში არ მზარება, ხო, აი რატომ ჭირდება კალიბრატორი?
Ай, это будет калибратор. Нахете ха, рахтеба. Калибратор лишь сабами сада, я руца чарит, что митумет из минус, милиганесис деформация. Деформация лишь сабами сада. Деформация лишь сабами сада, ва гвидебит хо, уке радиуси, радиуси зиян деба, имитору макратор, сванер, присущий милс, разгадатель, минайда, руца вацевит, из физику рацота, дата, я лебеса, не сашалеба, на мите, а мы со специфичной практикой обучения. Свой, цота, она дала материал, да, за она руна вацевит, хо, она руна вацевит, это будет миссия дана. Раз самое идеальное, да, вам ушел, в принципе, что давать, а вот мы с радиалурат, радиуши, да, мы с деформацией. А мы тут мочим, да, мы с калибратори. Калибратори, салбатоба, калибратори, спусорат, мимартулеба, арсабу, пресс-систем, шиали, салбатоба, салбатоба, гасатуали, синебели. А мы с орисахиспак, да, ушел, пицармут генели, арсабу, калибраторы, ориве, сори, калибраторы, а мы с сори, калибраторы, калибраторы, я сори, схода с вами мартулеби, смага, арсабу, мимартулеба, арис, аутсилебели, винайдан, а я говорю, что это был, хавакзе. Садас хорцелеба ушел от предыдущего мили с дамушаеба, хо, а если туда были данные, би арона конец зет, посорат ирблихо, у нас конец болош, болош именно идан, на хорцеде шини, да если туда были паскис, шини да паскис мосна, так гарида мизелури паскис мосна, именно идан мили с шестующим хороши, зустат из факторы, а риз готовили сине были хоро, а мухте сай, если туда были вакуде бит хо, а им арсе были сами из назвианеба, а мы Томас. Арсебули калибраторы, сацунам ясиют хорадеба, аруна мухтис, гадамушаеба, арсебули мимартулебис, винайдан уке, гахоцелдеба, шинитари алис, шинитари зусти, миллиметров, шизусати, сори миллиметр, уна икос датсоли, стандарти, стандарти, да магитомас, аруна мухтис, шинитари алис, дазианеба, мухснари алис, винайдан, миллиона шевидес, мчидрот. Холод уна мухтис, эрзида, эрзига, миурда, бикиде, загарета, паскиз, намушаева, да, шинитари али, паскиз, намушаева, магитомас, априцу, шешуэньери, вагурдебит, хо, эрзига, аруна. Раки аджеда уджедата, я лебо, а когда битко, шинитария, лис, мокса. Если это мимартулеба, шумири. Если сори калибратория, а мы сюда дочем зустат сори калибратория, а все были мимартулеба, гуак, соке сами яны, хой, гуак, соке были текстмати яны, ара санда тулеби сали, просто рад санда тулебши, и гулиском на текстмати яны, оцияны, да узда эксияны, а мимартулеба ши яры, текстмати оцияны, да узда хути яны. А мы там текстмати яны, принципе, если мимартулеба, уго, ор миллиметр яны, джедеба, а как и гиве яры, шинита шешим, хоро дугак, там дамушая би салбатова, а как и эрти, ори, сами, ару арчедеба, а мы слов, ори сами сара титри, али, ару на гамбу видес, икуна гамбу видес, мизерулат, хо, ай, окуй дебет, хо, ай, мизерулат, уна гамбу видес, эгрец удеболе, хо, стружка, уна мохсат, милс из, ай, вагой дебет, хо, исети дон, из принципе, да, уна гасоде, шини там тавари, ару, со миси диаметри, миси геометрия, его шинарчуне боли, идеалурат, его свой, эгрец удеболе, геометрия, шинарчуне боли, да, шини там паска, да, гаре, та паска, его, там ушая боли, вина и там, человек выхлебан, сашу алеба, ай, как сошлемо, вот прицепишь, а камбурит схулия, хо, нахет, ахос мувитана, капьет дай нахал, камбурит схулия, хо, гуакс милли, милли гуакс да, там ушая боли, имеди яхеда вот хо, паска, карита паска царис, там ушая боли, да, шинита паска царис, там ушая боли. Гуакс, я говорю, был металлопасикат из питингзе, арсе боли, вагой дебит, хо, имеди я, фокусирую вас, да, вечерт, чанс, хо, индикация. Если нечто у Симасу, милли, че у дюарт, нахет, не, камучта, хо, милли. Камушта мили, я говорю, сюда булай, индикация за, те три есть нечто, усима специфичного, арсе були, гадама, аризм зад. А, камни Томас Визахиро, шестом из нашего Бизалбатова, гамори соли, чем ты кричим, ты утос, утос, я говорю, сюда булай, а из кабили, хо, раз асу акуй дебит, кабили, джи деба, ука, тау из кабили, а как суирана эра тоже шесть дебит, уйна, схуана эра, тарза пиксир деба, да, арамушал деба. Ты вахур силит, гадам, мас, хо, эр теори сам, хо, если бором не сала марпацана, хо, сала чидеба, все. Есть нечто, у Симасу арсебули, не мартуле, арсебули, готово, а есть ганхурцеле боли. Вакур дебит, хо, нахит. Урмаги, есть хурцеле, урмаги, я говорю, сюда боли, не радиоори, да пресва, сами кеби мокцеули, арис арсебу шреши, а гапаре би салбату, арис, ну гамурит хули, хо, и мы тут винаидам, прицепши, холя не рет, арис, вакур дебит, хо, индикация, есть арис ауцеле боли, мотхонели, ба, унай, ушесруле боли, индикации еще сабамисат, вакур дебит, хо, индикации еще сабамисат, я говорю, сюда боли, ай, миниатюру, я говорю, сюда было, арсе было хорошо, а когда бы, то гамусули арис мили, то вы нахете индикация мили, если не шасси массу мили арис, ок, шесть сули было, то шесть сули дал цены ход. Арсе были мимартули, бо, джерес эти, хо, арсе были, неха, кибатон, слава спасахи с арсе бос, маграм арсе были, сацанахи Ротенберг из Шуэнери, сацанахи аппараты, а разу, если не сашу, да, бас, ту, сори, арчаж, да, арсе был, радиалур, я говорю, сюда был, паше, и сачайкетеба, ампирикит, руца, ок, ахорцелепс, издац, нехоз, бонус,
გამარდავა, ის არ იხსნება. Ამის ხმას უკვე ამასაც ვზნობ, ხო, ნახეთ, ხმას. Ანუ ეს დაწყა ზუსტად ახორციელებს იმას, ეს ნიშნავს იმას, რომ ბოლომდე მოხდა დაწნეხვა, და შესაბამისი იმ სიმძლავრით, რაც არის გათვლილი კილონიუტონებში, და არის უკვე ეგრეთ წოდებული გადამა, არის 100%-იანი ხისიერი, ხო? ახლა არსებული მიმართულება ვაკვირდებით, ხო? ჩამოყალიბებული შენიერი მიმართულებით. Კიდევ ერთი დაერჯერ, ხო? დამიდგომა კალიბრატორი, ეს არის აუცილებელი. Უნდა იყოს სწორი მიმართულებით და იქ უნდა გახორციელდეს აი ეგრეთ წოდებული მიზერული, ხო? ასე შიგნითა და გარეთა ფასკის, შიგნითა და გარეთა ფასკა ეს იგულისხმება კიდევ ერთი დაერჯერ. ვაკვირდებით, ხო? აი გარეთა მიზერულად უნდა მოიხსნას, ვინაიდან და შიგნიდან არის აუცილებელი, ერთად უფრო აუცილებელი არის შიგნითა არეალი, შიგნითა არეალის 45 გრადუსზე ფასკის დამუშავება, რა მოხდეს მილის შეცმის დროს ჩამოსვლის უბრალოდ პინცირში დაერთების უბრალოდ დროს ეგრეთ წოდებული შავი სანეკის შავი, ხო, ეგრეთ წოდებული სანეკის ვაკვირდებით, ხო, აი ზუსტად აი სანეკის დაზი ამება. Ეს არის მიმართულება პრესისტემების. ერთადერთი კიდე ამასაც გავავლებ ხალხს არის ეგრეთ წოდებული კომპრესიული, ხო, ბევრს შეიძლება თქვიმე. Არის პრესისტემა, ეს არის პრესისტემა, ეს პრესისტემა, ეს ეხა რაც განვიხილეთ, არის ეს პრესისტემა და არის კომპრესიული, ხო? კომპრესიული, აი მოსკვა კომპრესიული, ვინაიდან აქ უკვე აქტიურად იღებს მონაწილეობა, ზუსტად კომპრესია, კომპრესია ფრია, უკვე დაწმენხვა, ხო? აი შესაბამისად არსებული, აი არსებული ზუსტად ეს კონცო, ხო? ლატონის ეგრეთ წოდებული კონცო, უფრო სწორად მიმართულებას აძლევს იმას, რომ როცა ჯდება არსებულ ფასკაში, ხო, ახაც სამიკები გვაქვს, ახაც სამიკები არ უნდა მოხდეს მათი დაზიანება და ზემოდან ზუსტად არსებული მიმართულება, აი ამას ქვია კომპრესიული, მოჭერის შემთხვევაში ის ეგრეთ წოდებული, აი ზუსტად ეს სარტყელი ზუსტად აი ეს, ხო, ეგრეთ წოდებული სარტყელი უკვე აკაცაა დამუშავებული 55 გრადუსში ჯდება პაში, ხო, ლატუნი არის ის განისის, ხო, რბილი ეგრეთ წოდებული, რა ქვია, აპატიტ რბილი მინარევითა კი ბატონო მოვლენილი ჩვენს რეალობაში, აქვს იმის საშუალება, რომ მიწოლის შემთხვევაში ხდება კომპრესიული შერწყმა სისტემის, მაგრამ უბრალოდ დაწნეხო სისტემის, მაგრამ ამის გამოყენება არის ერთადერთი ისა დანაკლისი, რომ გამოყენება მისი არის ხოლმე ზედაპირულზე შიმით არსებული კომპრესიული გადამა გამორიცხულია კედელში მოექცეს, ეს ხოლმე არის ზედაპირზე იქ სადაც ხედავთ, ვინაიდან მისი მოშვების შემთხვევაში ეს ბერმა არის სპეციალში მეგონი და არსებული ეს ხელთუნა ქონეს, ხო, თუ გექნება შესაბამისად 16 მმ-ი ამბე ერთი 30 წალი მაინც უნდა ქონდეს ცალკე. ეხლა მითხარი სადიხდება კიდე ცალკე და ამასაც ვიტყვი პრინციპში კომპრესიული გამოყენება ბოროზაბორო შეიძლება თუ არა, მაგრამ ჩამოყალიბებულ ქვეყნებში და მიმართულებაში აი არსებული ზუსტად ეს სარტყელები უნდა იყოს ცალკე. ეს ნიშნავს იმას, როცა მოიხსნება, ხო, არმოსობაში დავჭერდა ჩვენ პრინციპში დემონტაჟი შესაბამისად პრინციპში შეიძლება ერთ კიდე დაანკლოს ის აქვს, რომ დაერთების შესაბამისად აი ვაკვირდებით, ხო, არის დაერთება განხორციელებული, დავჭერდა, ხო, ახლა ყველაფერი ხდება განვახორციელოთ დემონტაჟი შესაბამისად უნდა მოიჭრას, ვინაიდან მილიც არის უკვე დეფორმირებული, მილი უნდა მოიჭრას, დამუშავდეს ხელმეორედ იგივენაირად, რაც განვიხილეთ წეღან პრინციპში, ხო, იგივენაირად უნდა დამუშავდეს. შემდეგ უნდა შეიცვალოს არსებული სარტყელი შესაბამისად, როცა შეიცვლება, შემდეგ უკვე უნდა განხორციელდეს გადაბმა, ვინაიდან სვანაირად არსებული მიმართულება იქნება განისის უკვე აი ასეთი მიმართულებით, ხო? აი 1 2 და 3. უკვე ეჭირება ეს, მაგრამ კიდევ ერთი უნდა გამეორდე მისი დემონტაჟი შესაბამისად, ეხლა აქ როცა არის, ეს წარმოვიდგინოთ, ხო? ეხლა იმიტომაც ავიღე ეს დაუშვა პრინციპში მოხრილი 90 გრადუსზე, სუფთა 90 გრადუსზე, სხვადასხვა არა, 90 გრადუსი მხოლოდ ახორციელებს ეგრეთ წოდებული კუთხე. გარდა რომ აგიხა, მაგრამ პრინციპში შემიძლია აგისათ, ეს მიმართულებაც არის, როცა არის ახლო მიმართულება რადიატორების დამონტაჟების შესაბამისად, ახლოში როცა გვაქვს მოქცეული რადიალურად 90 გრადუსს ვერ მოხრით, ამიტომ უნდა გამოვიყენოთ მუხლი, როცა გვაქვს იმის საშუალება, რომ ღრმად შევიდეთ კედელში, დემონტაჟი გვაქვს იმის საშუალებას ის კი, რომ გამოვიდეს სუფთა ფრაგმენტი, რომ დეკორატიულად ის რადიატორის ვიზუალურად უბრალოდ პრინციპში იყოს ლამაზე, ესეც დაშვებულია, მაგრამ ეს დაუბრუნდოთ ისეთ თემატიკას, აი არსებული გადამის შესაბამისად, როცა დაგჭირდება ჩვენ დემონტაჟი, ხო, ამასობაში არსებული აი ზუსტად ეს ეგრეთ წოდებული ოპატნიტიმა, ხო, ეს არის ზუსტად აი ეს სარტყელი, ეს უნდა შეიცვალოს, ვინაიდან ის უკვე დეფორმირებულია, უნდა შეიცვალოს. ასეთი არის მიმართულება ტექნოლოგიური.
технологиურ წელარას მე ავსახემ ეპრესებში მიმართულებები და რა ისე როგორც მე მინდა, ისე როგორც ზოგადად სხვას უნდა და ასე შემდეგ. ამიტომ ერთი მიმართულება, ხო? ორი უფროსად ორი მიმართულება მეტალობასე კაჩ, მაგრამ უფროსად სამი დაჟე მიმართულება, ამიტომ როგორ აქ რადიალური ერთ წოდებული надвижные, хо, чамосацмели, ეგეცოდებული პრინციპი პარალელური დაერთება იმას, რომ უშუალოდ გამოიყენება უფრო რეჰაუს სისტემებში. რეჰაუს აქვს არის კომპრესიული და არის პრეს. პრეს რადიალური, თერმიდორული და კომპრესიული. უფრო პირველი ადგილი მე მივანიჭებდი ამას პრეს, რავინაიდან ეს არის ერთადერთი ჩამოყალიბებული და ჯერ ესეთი ტექნოლოგიურად და სტანდარტებით დაშორებული ერთადერთი გადამა არის, სადაც უკვე უშუალოდ ჩამოყალიბებულ, ხო, გრანტებს ისეთი როგორიც არის დაუშვათ ჰერცი, დამფოსი, ავენტროპე, ხო, უპანორი, იმათ აქვთ უკვე ვიეგა პრინციპში ჩამოყალიბებული, უკვე ეს არის ჩამოყალიბებული კომპანიები, სადაც 100%-იანი გარანტირებულად აქვს გაწევი, რომ არსებული გადამა დაშვებული არის, არსებული გადამა დაშვებული არის, იატა ქვეშ მოექცეს. რას არა აქვს მითითებული PPR მიმართულებას, ახლა ამასაც განვიხილოთ მიმართულებას, ხო, ახლა უბრალოდ PPR პოლიპრობლემის მიმართულებას ვაკვირდებით, ხო, კიდევ ერთ ჯერ ნომერ პირველი ჩემი მიმართულებით არავის არაფერს არ ასე ვთქვა პრინციპში დისკუსია იმაში არაა და არსებული პოსტი არაა ის თუ მე რა მომწონს მიმართულება მხოლოდ ერთი არის ის რომ უნდა იყოს პრეს გადამა ჩამოყალიბებული 21 საუკუნეში მე მეორე ნომერ პირველი უნდა იყოს ასე და ისე ვინაიდან ნახეთ ახლა კიდე რა ხდება პლუსია ხო არის მიმართულება ეს ეგეცოდებული მეტალაპასიკატის, აი ხოლმე თამამ ეს არის მეტალაპასიკატის მე არის ეგეცოდებული პექს, ხო? ეს არის მეტალაპასიკატის გარეშე, ჩვენ ერემილი ამასაც გამოიყენებთ უმეტეს შემთხვევაში იატაკის გათბობაში, პექს, ხო, უბრალოდ პექს ეს შეკერვის შეკერვილი, ხოლო დატანებული შეკერვილი პოლიეთილენია, ეგეცოდებული პექს მილი, ხოლო მეტალაპასიკატის შრის, უბრალოდ მეტალაპასიკაში უკვე არ შედის, ვინაიდან ის ალუმინის შრე, ასე მიმართულებას არ აქვს. არსებული მიმართულებაზე ხა მილს თუ შევადარებთ, ერთადერთი ის დანაკლისი აქვს, ხო, მეტალაპასიკატი ინარჩუნებს დაუშვათ, ხო, ინარჩუნებს ფორმას ეს აი ესეთი მიმართულება ვინაიდან ჩვენ შეგვიძლია ეს დავაფიქსირო და ის გაჩერებული არის, მაგრამ შეკერული ერთადერთი ის აქვს დანაკლისი პრინციპში, რომ ის რაც არ უნდა დეფორმირება გაუკეთოთ და მოხაროთ, ის ცდილობს ისევ გასწორდეს. ამიტომ მისი უფროსად გასწორების ეს მიმართულება ცოტა მიუღებელია, მაგრამ იატაკის გათბობის შემთხვევაში ის ფიქსირდება, ეჯერ დაფიქსირებული ის იატაკოში სადაც ექცევა. ამიტომ ამას ამ არსებული მიმართულება შეგვიძლია ამაზეც დავხოჭოთ თვალები, მაგრამ მიმართულება ის რომ არსებული მილის გამოყენება, ხო? ამისაც შეგვიძლია ჩვენი გათბობის სისტემაში გამოვიყენოთ, უფროსად პეც მილი გამოყენება მისი არეალი ეს არის გათბობის სისტემაში, მაგრამ градациით, ხო? ესეც მქონდა მე ამაზე პოსტი, რა დაუშვათ არსებული მიმართულება, ხო? იმედია ხედავთ, ფოკუსირებას თუ დავეჯეთ, ვაკვირდებით, ხო, პექსზე, ხო? პექსზე, ალუმინი პექსზე, ეს ნიშნავს იმას, რომ შრეებში არის პოლიეთილენი, შეკერილი პოლიეთილენი, შრე ალუმინის ეგრეთ წოდებული ფოლგირებული, შემდეგ ისევ პექსზე, ანუ ორმაგი ნამუშევრებით, არსებული მილი არის თუ ხარისხზე მეკითხოთ, არის არსებული ზუსტად კონკრეტული მიმართულება, რაც არის საქართველოს შემოტანილი, არის ვიეგა. ვიეგას პექსზე არ მიდებით შეკერვით უბრალოდ პრინციპში შეგვიძლია თამამად გამოვიყენოთ მაღალ ტემპერატურიან სისტემებში. შემდეგ მოდის ამას აუცილებლად მიაქციოთ ხოლმე ყურადღება მეგობრებო, ვინაიდან ამაზე ესეც აუცილებელი ნიუანსია. შემდეგ მოდის არის სამი მარკირება სხვადასხვაის პექს A, პექს B, ანუ შეკერილი პოლიეთილენი სტანდარტით A, სტანდარტით B და სტანდარტით C. ყველაზე პირველ ადგილზე პრინციპში და რაც უნდა გამოიყენოთ ჩვენ გათბობის სისტემებში, იატაკის გათბობაში არის, იატაკის გათბობაში დაბალ ტემპერატურა სისტემა შეგვიძლია პრაქტიკულად გამოიყენოთ A-ც და B-ს. უფრო მიღებული არის, თქვენ წარმოიდგინეთ უფრო A ამ მიმართულება ვიდრე B, ამასობაში უფრო უმეტეს შემთხვევაში საქართველოში შემოტანილი რაცაა პრინციპში, იმას ის თუ არის PEX ალუმინი B. ხო, B მიმართულება უფრო დაბალ ტემპერატურებზე გათბობის სისტემებში არ უნდა გამოვიყენოთ. ამ მიმართულება შეგვიძლია დაბალ ტემპერატურიან სისტემებში, რადიატორის სისტემებში გამოვიყენოთ, პლუს იატაკის გათბობა, PEX სისტემები, PEX მილი, PEX C შეგვიძლია გამოვიყენოთ მაღალ ტემპერატურიან სისტემებში, შეგვიძლია გამოვიყენოთ გარანტირებულად. გარანტირებულზე არის აქ გარანტირებულზე მოხდება, შეგვიძლია გამოიყენოთ PEX C რადიატორების ანუ გათბობის სისტემებში რადიატორები პლუს იატაკის გათბობა, ანუ მაღალ ტემპერატურიანი სისტემა პლუს დაბალ ტემპერატურიანი იატაკის გათბობის სისტემებში. ეგეცოდებული PEX, ხო, PEX მილი შეკერილი პოლიეთილენი შეგვიძლია მხოლოდ გამოიყენოთ იატაკის გათბობაში, პლუს წყალმომარაგებაში მხოლოდ ერთადერთი უნდა ქონდეს აუცილებელი სერტიფიკატი, სერტიფიკაცია უბრალოდ წყლის სისტემებში გამოყენების, ვინაიდან აუცილებელი ამას ყურადღება უნდა მიექცეს, ამიტომ სერტიფიკატი აუცილებელია არსებულ მიმართულებაში.
Пекса, гамоиқенеба, упро, я так изготовляю, да, да, температурная система, все, что есть, там мора, гебаши, б, гамоиқенеба, холод, в принципе, что б, мора, гамоиқенеба, что там один холод, там мора, гебаши. Там была температурная система, что есть, сари, сормза, тормза, зехо, и гарантирую, что верики, мам, я иду, пекс, б, ам, маркили, быть, не милебис, гамоиқенеба, митумет, изготовляю систему, что там репус, саурауду, донезли, изготовляю, маги, томас. Ай, вокруг тебя, эхла, арсебули мартуле баши, атомаца, арсебули, что не реалист. Ингиве, шекерили, полиэтилени, пекс, милли, грузодебули, шекерили, полиэтилени, металлопластикатис, металлопластиканта, пластикатис, и мартуле баши, что не шекузли, гамму вихенот, а касо, и мартуле ба, арсебули ба, и тайот, и прицепши, и со, арсебули мартуле баши, уке, хелта гуакс, хо, и грузодебули, фиксации из гарачем, что не есть, а куки радиалуры дозяне ба упро с концармой димет а хорцел деба качем еще гузлия дала муша от шевират эль тиори сам хо бер як раз отрыгали да каусули тряли я карти деба винайда раб дете раз гасоз хо паска зему та дамуша и более шевин та паска дамуша и более ше гузлия ха ака синдикация ча а кас хо на киде вожуна каме урда индикация хо на хит хо дави на хит укен цитель индикация каме увидам затарис гада сам мила хо затарис гада сам мила та кас игвина я прицуши хо на пери хо аса ухеши залис гаму кене бизганеши мотавста хо ап мина идан сван эра тарча икете ба та не дату хо Вакаде бит хо, ес нишнав симасу, прицуши арсебули мартуле барсебули гадаба, арис ганхоцеле буле, ганхоцеле буле, нишнав симасу, да апексире буле, вакаде бит хо, киде вамоцмет. Шек узли, маги томаца, савокете, сом итору, чуен ва контроле, чими трахтеба, индикация, гуакс мусуле, радиалури дамушаеба, урин хриз дацене хва, не дия хеда утхо, эрти хари, урин хари, ан ур маги дамушаеба, хорцеле деба, анкас ур маги дамушаеба, хорцеле деба, индикация, ак цители пери, шекели буле, этилене, цители пери, индикация дави нахет, анкас цити пери, гамусуле. Что не ере, хо, вакуудебит, хо, а еще не ере, гадабма, айдалис, хо, там сичкаре, хо, амасобаши, сичкаре сас, хо, агдиди мишнуло баас, хо, сичкаре сас, амасобаши, чуен шек узлия, арсе булю, уке, не муши мекане баши, амасобаши, баши, вакуудебит, хо, усеп, усеп, хо, тексмети яни, да муша еба, уке, хельтагуа, койла пели, ва муша еб, тер тиори, сам яру наак, анаса, каусабит, яли, гиде уджуна гаме орде, хо, шими тарапия арчеба, вакуудебит, хо, шевенит, индикация, да, вина хет, пресси хольтагуак, вирепт, вакцивт, да, расура, тру, не мол акцию, в принципе, что арда искр, что я говорю, был, да, пришел с арда искр, не хелсацко, хо, раз искр, сац, не хелсацко, а мы тома са окет искр, ну, ладно, да, ну, ну, кито, са, вы дебат, что я хор, это не смол акцию, это, ну, чачу, ши мол акцию, раз нечто, все, мы с вами были гадами, а рис, как хор силы були, хо, вакуй, да, что я не ерим, и мартулеп, а вот, не пишем, не китхебит, Озамери са окунеше, јас имам тулеба, арис номер пиулезе, номер пиуле, номер пиуле, арис да мушаеба, да ертеба, олгаре, арис вараоде бизгареше, вакуде би тхо, диаметрепши, име диа, тхеда тхо, а ка контроле би салбатува, да шевицро би салбатува, га морис холи, а вина идам, шинита диаметри, арис уцулели, ерта дети киде уже гами орде, индикација, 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 да мушаеба, хо, цесилери, мосе сургебули, калибраторе би, вина идам, диаметрис, геометрия, шеначунеба да шинита паски замушаеба, арис аусилебе. И сарис есть асет тамидероба. Компрессиоли где вы ждете, что у него моихен от холод, гарета да ртб бзе, гарета да ртб бзе сарас. Что хедат, арис. Гарсен яриали, гарсен яриал зе. Что им грехнеба, им сашо, сашо леба. Ром мохте сараса гаргула, технологию утвазазист, пицевши. Гаргула хлеба, амуцвета, хо, ну амуцвета, вроде ситкови труагит сад. Что им зуем, Когда кетер бы залда тула, гусурат прицепши гвезли ва. Если че ехеба, металлопластикатис номер пивели, чем ты сауис номер пивели их неба, а если сауис сауис упрецен нету там, а смысливши рауся, верц ми уахудеба вера пели, а если номер пивели, номер пивели, ама си, чем хридан, а смысливши я ми мартулеба, с ми вани чем дымас, а сауски я смысливши я гарантиреба. Пакти сахезе, хо, кейт у нас прицепши вара пели, царму дина ликона, туа сачинат. Рад че ехеба, ППМ ми мартулебас. Ой, проблема, если мартулеба джересет, у нас чуть не будет сразу сали, сауци лебели, мы цена по зерскона, пиксере боли, грецо да боли, ут, пиксере боли, температурный систем, коне ут, ур, сорот. Рад вина идам, куна коне, пиксере боли, температура, вагу да видхо, арс е боли, ут, ах, хелта, но сама, в принципе, я рапе, хо, арс куам ли адис, арс сун сарц армокни, джересет, у нас его, а ут цивло, мире боли, хо, стандарт е бит, мире боли, стандарт е бит, таваке бит, таваке бит, у нас его, шесто бами си сиски, сама зерскона, бе акцентиреба, температура, пиксереба, с вагу да бит, арс е боли мартулеба, ше, хо, Ауциалис,
Диаметры бишь са бамисат, магитомаса, не са уцелебрили, но диаметры бишь са бамисат, и суна его, сколотис, не мог целули чарчоши, и найда, оциян заушат, ура самоци, ура самозадат градуси, уза хутиянзе, ура сутхмоци, уза турметиянзе, да, слышим, как максимально резвари, а себе не мартули басаца, митите баши, сари самаси градуси, амасо баши. Арис фиксируемый температура, что он ходит, и на этом есть арис аутсилибельный фактор. Ама сарацепт, ауси, уведешь на туаши, урадиба, стоацентриба, сгуакс, если туда более аля утохо, ама сузода ме аля утос, ромили еще вызли гамму игры, травис, араса ухеши, гарета, когда мы еще сабами сад, хо, араса асетко, прицепши, хелтат, упросурат, хелтат, вокс, полотисо, хо, а если ты гамму тхмарис, араса аля утохо, ама заводили ме аля утос. Имитом ром, а кара, химис градация, джерсетиро, температура дала фиксирот, что забамисат, роцарвиц, тра температура, армоиклема, уке, айс, фактор, раз мы открыли, гада хуреби, сам пилигит, мы сели шхони, да гривану, вергаватскали, таргаватскали, тим температуру, ничего за раз, арис, мега болит, а совсем не берем его себе, хова, куда вы, там и то маля уто. А мы чего сделали? Равицы, гамма хоцирот, гарета, равица, ухеши, гада, бемби, гарета, гамма, нило, базы, сада, специфичи, ай, стандарты, би, нормы, би, ариклема, там, где были, мазы, раз, спирят, у вас просто были гарантии, а мина, и данасы были, сэм, ауту, верум, си, мас, просто тень, гарантии, ребас. Это, эти, киди, рацуна, гамми, сазгус, мегубрабу, а эти, раз, нас, азгуре, мы, мимартулебებში რომ მიმართულება ხო წარმოდგენა ხა ამის პრინციპში როს ეწოდებული გადამა ხა უთოთი ამ მოძამელ საუბარში მეგონა რა ვისაგან განკვირდებათ თამი დრობა ერთია ხო ხა 1 2 3 4 5 ხო ყველა დიამეტრს პრინციპში შესაბამისად ეს უკვე დროის ფაქტორი არის ამოკიდებული იმაზე სადმუშაოთ რა გარეთა ტემპერატურაზე შიგნითა ტემპერატურაზე ამიტომ სტანდარტებში ის ერთჯერადად იყოს რაღაცა დაყნობილი იმაზე რომ 5 წამი იქნება 6 7 8 ამაზე პრინციპში არ არის დამოკიდებული ვინაიდან ეს არის ზუსტად იმ ფაქტორზე დამოკიდებული რასაც ქვია უკვე სტანდარტი 1 ტემპერატურა არის არის იმ არეალში სადაც მუშაობთ არსებულ მიმართულების გაკონტროლება წერა როგორც გავსახე მე პრინციპში მიმართულება აქაც რაღაცა ორსახოვანია ვინაიდან უკვე ვერც გავაკონტროლებთ აი ხო ეწოდებული ეს დეფორმაციული ზუსტად ეს მიმართულება არის აგვიგვირდებით ხო არის ჩამოყალიბებული მაგრამ ნახეთ ახლა რა იქნება შეგნით ხო რასაც ყოველთვის ვიზახი მე და ვანეთ ოპერატორობა მნიშვნელობას არის ერთი მიმართულება ის რომ გვაქვს აი რა გადავწერთ დავაკვირდებით ხო აი ნახეთ რასაც უმეტეს შემთხვევაში ვერ ხედავთ ეხება ვინაიდან აი ეს მიმართულება ზუსტად ეს შევიწროება არეალის უმეტეს შემთხვევაში ხო ეწოდებული ჩიტი ქვია ამას პრინციპში ის რჩება შიგნით ამასობაში აქეთან ხრიდან რომ შეხედოს ვერ დავინახოთ ამას მაგრამ აქეთან ხრიდან უკვე ეს როცა არის განხორციელებული მით უმეტეს გადამა რამდენი გადამა ახლა თქვენ თუ წარმოიდგინეთ და არსებულ გადამებში რამდენი იქნება ხარვეზე მე მგონი ამის წარმოდგენას არ გაგიჭირდებათ ხო ვაკვირდებით ხო აი გადადუღების ალბათობა პრინციპში რა გამორიცხულია ვინაიდან არის უკვე მოხტარი არის ხო მასალას რეაქციაში შევიდა აქაც გაერთიანებულია მაგრამ არის აი ზუსტად ხო სპეციალურად თქვენ ახლა გადადუღების ალბათობა იმის პრინციპში რომ გავგექცა ტემპერატურის გაკონტროლება ამიტომაც ავსახელებ რომ ის აუცილებელი არის შევიწროება რამდენი ასეთი შევიწროება გვექნება ახლა არსებულ გადამებში იმდენი გვექნება ეგეწოდებული ხო კავიტაციური მიმართულება გვექნება ხმები შეიძლება ერთი ნაკადი ხარჯის მოკლება რაც იქნება უკვე პრობლემატიური არსებული ამა თუ იმ სისტემისთვის მაგრამ ამის გაკონტროლება ახლა მე პრინციპში მეც გამიჭირდება თქვენ წარმოიდგინეთ თქვენ ახლა დამკვეთეს ხო აი დაუშვათ დამკვეთეს და დაუსვა ახლა შეკითხვა რამდენი ჯერ დასხმამდე ხო გვექნება ასეთი გადამა თუ წარმოიდგინეთ შეგინ ტრახტება ვერ წარმოიდგინეთ ხო სალამ ამასობაში ერთი აი ეს შეგვიძლია პრინციპში გადავიჩინოთ თავი ხო დაამთავროს მემონტაჟებმა არსებული მიმართულება არსებული დეტალიზაცია ხო როდესაც ქვია უკვე დაქსევლა შემიძლია დაქსევლა დასხმამდე გიჩვენეთ პრინციპში აი დაკვეთებს ეკუთვნის ეს პროცესში ეს მიმართულება რა დავიზგიოთ თავი 2 3 სადაც ქვია მოგეწონებათ ხო შეგვიძლია ის გადამა მე ეს პრინციპში აღვადგინოთ რატომაც არა შეგვიძლია ესე გავაკონტროლოთ 2 3 ჭრილის შესაბამისად ამოღების დროს ამას დაინახოთ თქვენ ერთში თუ დაინახოთ აი ესეთი შევიწროება მე მგონი ახ უკვე იმის ალბათობა რომ შემდეგი რაღაცა თამინდირობა იქნება დასული სტანდარტებით რაღაცა იქნება აბსურდული არ თქვენ ხო იმაში თუ რა წარმოადგენს რა ვიცი ჩვენთვის ეს არგუმენტია პრინციპში რა წარმოადგენს ეგ ეწოდებული პოლი პრობლემის ეპოპეა ჯერ იმიტომ რომ უნაკლოს დასული ხო იმ რასაც სრულიად სიტყვის მნიშვნელობით უთო ხო ეგ ეწოდებული აპარატი რომელიც აკონტროლებს ტემპერატურის გრადაციას და არა ალა უთო ამას ყია ალა უთო ხო ალა უთო აქ საერთოდ გამორიცხულია ვინაიდან ალა უთო თვითონ გვექნება
შესაბამისად უხეში გადაბერი ვარ, ქონდა ეს იმ ჩამოყალიბებული, შესაბამისად აი პროფესიონალური, რა ვიცი, თუკი ამ სისტემაში ვარ და ამ რა თქვი ამ სივრცეში მიყოფებით ეს, რა ვიცი, ეხებათ იმ პიროვნებებს, ვინც არსებული თემატიკით არიან დაკავებული, მაგრამ კონკრეტ კონტროლებადი ხო, უცნა ხედავდით ჩვენ ტემპერატურის გაკონტროლება უნდა ხორციელდებოდეს, უნდა იყოს ფიქსირებული ტემპერატურა, ვინაიდან ვაკვირდებით ხო? მოხდა გადამა მოხდა ეროზოდებული პრინციპში შედუღება მას არის არავითარი ხო არც კვამლია და არადის არაფერი იმიტომ რომ არ ჩამოყალიბა არ ციტოებს ხო იმიტომ რომ ეს მასალაზეც არის დამოკიდებული არსებულ ამა თუ იმ მასალას პრინციპში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უნდა იყოს ხარისხიანი პოლიპროპილენი რასაც ქვია სული ამ სიტყვის მნიშვნელობის სულთა პოლიპროპილენი და ყოველგვარი მინარევების გარეშე რაც უმეტეს შემთხვევაში უკვე ხორციელდება მეთომეთას დღევანდელ ბაზარზე რაც შემოდის საქართველოში ამას ხო საერთ პრინციპში აბსურდია ნახევარზე მეტი მაგავია და არა მარტო საქართველოში პრინციპში ევროპაშიც არის ის ზუსტად ის ჩინური ნაგავის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში სხვა არის და არის უნდა იყოს კიდევ ერთი თავაკი ჩამოყალიბებული ეგზოდებული პრინციპში შესაბამისი სისქის შესაბამისი კიდევ ერთი უნდა გამოიყურო ტემპერატურის გრადაციის კონტროლი ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება აუცილებელი მოთხოვნილების გაუთვალისწინებელი შესაბამისად გვექნება ის რაც გვექნება რაც გაჩვენოთ მე ხო აი ზუსტად აი ეს ტექნოლოგიური თვალსაზრისით ხო აი ეს მიმართულება ერთი რასაც ვერ დავინახავთ ხო ყველაფერს ვერ გავაკონტროლებთ თქვი აი ზუსტად აი ამას რაც მე ავსახე შიგნით რა ხდება უმეტეს შემთხვევაში არავინ არ იცის და ვიცი რომ ვერ გეტყვით იმიტომ რომ გარედან პრინციპში ნახეთ ხო წეგარას გამართა მე პრინციპში ეს ეგრეთ წოდებული დეკორატიული არა გადმოსული ხო ტერმინოლოგია ვაკუჩები არის შედუღებული სტანდარტები არის დაცული მიმართულება არის დაცული მაგრამ შიგნით მაინც ვაკვირდებით რა ხდება ხო ამიტომ აქ იმის ალბათობა წეგარას ავსახე მე 100%-დან 99%-ში შეშლომას დაუშვა მე ზუსტად აი ეს არსებული მიმართულება ამას დასტურებს ეს ერთი ნაკლისი ერთი ნაკლისი მეორე დანაკლისი ის დაუშვათ აი ეგრეთ წოდებულ ფოლგიებულსაც ჯერ ფოლგიებულზე სალამ გადავალთ მასალა უნდა იყოს ერთადერთი კიდე მოთხოვნილება არის ამასაც უნდა მიაციოთ ყურადღება უნდა იყოს ერთი მასალა აი ხელ თამაქს მე 4 მასალა 4 სხვადასხვა რაღაცა წარმოებელი ხო ეს არ ვიცი არაფერი არაწერია სადაც ალია გარაში აწყობილი არის იმიტომ რომ თვითონ ფერზეს ეტყობა და აქ მინარევები არის გადამეტებული ვინაიდან თვითონ გამჭვირვალისაა მასალა პოლიპროპილენი ჯერზეთი გამჭვირვალე არ უნდა იყოს ხო ვაკვირდებით ამასობაში ამას ვაცევთ იატაკვეშ და ამის იმედზე უნდა ვიყოთ ჩვენ შემდგომში ხო ჯერზეთი რანაირად უნდა ვიყოთ არ ვიცი ვისი არც აწერია რომ სარდაფშია დამზადებული ეს არაწერია ერთი მიმართულება მეორე მიმართულება რაღაც უნდა გაიშიფროს ხო რაღაცა უნდა იშიფრებოდეს ამაც არაწერია რაღაცა მარკირებები ერთადერთი პრინციპში რომელსაც აწერია ერთი წუთით ხო ну რა თქმა უნდა მომე პირველი საქართველოს დონეზე არის ფირატი ხო ახლა ფირატია პრინციპში მაგრამ მაინც აწერია ერთი პლუსი ისაა პრინციპში მაინც აწერია რაღაცა გასაკუთრებული მიმართულება იმისა რომ რაღაცა აწერია დასახელება აქვს ხო იგივე მიმართულება ის სამკაპებზე პრინციპში როცა არის ჩამოყალიბებული აწერია იბატონო წარმოებელი აწერია აქ ვინ არის ხო რა არის რაღაცა რუსეთში დამზადებული პოლიტ ხო ახაც პრინციპში გვაწერია ხო აი პოლიტიკის ხო შესაბამისად ეს სხვადასხვა სუდი მასალა არა რაღაცა შესაბამისობაში სისქესაც შევადაროთ პრინციპში არის რაღაცა შესაბამისობაში მაგრამ აი არსებული ეს კიდევ ერთჯერ მუხლი რა ვიცი რაღაცა გარკვეული წარმოშობის გარკვეული რაღაც სარდაფში დამზადებული ამასობაში აი ეს იმეზე უნდა ვიყოთ ამასაც მეგონი უმეტეს შემთხვევაში არ იქცევა ყურადღება. შემდეგი მიმართულება პოლიპროპილენში ეს არის კიდევ ერთჯერ სტაბილიზირებული მილები. პირველი მიმართულება უკვე ესეც ავსახე არის ჩამოყალიბებული ეგრეთ წოდებული გარეთ არმიერებით. გარეთ არმიერების შესაბამისად დამუშავება უფრო ხორციელდება ვინაიდან ხდება ზუსტად აი ფორგის მოხსნა და შესაბამისად არსებული სისქი არის შემარჩუნებული. აი ეს არის ნომერ პირველი მიმართულება არის. და რა აი კიდევ გვაქვს ეგრეთ წოდებული შუალედური. შუალედური არმიერების შესაბამისად უკვე გვჭირდება სპეციალური ხელსაწყო რასაც ქვია ეგრეთ წოდებული ფასკას ნიმარტილ ხო? ანუ ფასკის მოხსნა პრინციპში შესაბამისად ეს ქვია იმას რომ აი შიგნით ამასაც გიჩვენებთ შიგნით ეგრეთ წოდებულ ფასკას მაგრამ ამასობაში ეს 100%-იან გარანტიას არ გვაძლევს იმისა რომ იქ მოხდება 100%-იან გარანტირებულად გადამა აი ამას ქვია ფასკის დამუშავება ხო არსებული ეს ალუმინის შუალედური ეგრეთ წოდებული შრე იხსნება ვინაიდან აქ მოხდეს დიფუზია ხდება პრინციპში უკვე ხო ის გადამ ერთი მასალის მეორე მასალასთან პრინციპში შესვლა უკვე იქ დიფუზიური მასის რასაც ქვია ჰაერშეს არ განხორციელდება ვინაიდან არის დაცული ეგრეთ წოდებული შრით ალუმინის შრით ეს კაია პლუსია მაგრამ აი ეს დამუშავება არ გვაძლევს იმის საშუალებას რომ 100%-იან განხორციელდეს გადამ აი ამას დასური და ამის დასური საგიროა პრინციპში ვაკვირდებით ხო შინ თუ დავაკვირდებით იმედია ჩანს არ არის ფილანად ამოქოლული ეგრეთ წოდებული შრე ის არსებული შრე აი ზუსტად ეს არის ბოლშო უნდა იყოს ამოქოლული უნდა იყოს დაფარული მთლიანად უნდა იყოს ეს მაგრამ ისე უნდა იყოს დაფარული რომ შინითა შედუღება არ განხორციელდეს და ეგრეთ წოდებული დიამეტრი შევიწროება არ მოხდეს სამი მის დანაკლისის ეს არის მაგრამ ამასობაში ხო არ მიერებული ეს არის ეგრეთ წოდებული აღარ
Агар ვიტყვი არცად ბრენდს, რაც შეიძლება არ არის, რა ვიცი, ბრენდები შესაბამისადმი რომ არ მიცხინოთ, ხო, წარმოებლები, რა ვიცი, აფრაშუაშია, მაგრამ შემოტანამის მით უმეტეს. Რა ვიცი, არსებული მიმართულება ერთად, რაც არ შეგვეშლება, ეს არის ეგრეთ წოდებული PPRCT. PPRCT-ს რა თქმა უნდა, აქ უკვე, რა ვიცი, ბადალი არ ყავს, არ ყავს კონკურენტი, იმიტომ რომ ეს არის უთა გერმანული. ერთის ვაკვირდებით, ხო, თვითონ მასალას ხარისხსაც ეს ეგრეთ წოდებული სახაზო სისტემაში გამოიყენება, ეს გამოიყენება წყლის სისტემაში, ვაკვირდებით, ხო, აქ პირიქით არის ასახული, თქვენ თუ გონიათ პრინციპში რომ სისქეზე არის დამოკიდებული, ზანასტებით მწვანე ფერი, ეს არის ინდიკაცია იმისა, რომ შეგვიძლია გამოიყენოთ წყლის სისტემაში, ამასობაში ვაკვირდებით, ხო, სისქეს თვითონ ვაკვირდებით, ხო, ხარისხს, აქაც ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, რამხელა შესვლა აქ ეგრეთ წოდებული ლატონის ფიტინგს, დეტალს უკვე შესული სუბთა პოლიპროპილენში, გარეთა დიფუზია საერთ პრინციპში ხორციელდება, არ ხორციელდება უფასურად, ვინაიდან არის დაცული ეგრეთ წოდებული შრე, ხო, ჟანგბადის შერწევა გამორიცხულია და მიმართულება, ნახეთ, ხო, მშვენიერი, აი ეს წარმოდგენა იმისა გათმობის სისტემებში უფრო შევიწროვდა. Ვიტო ამასობაში პრინციპში შევიწროდა რა სისქე მოაკლდა, მაგრამ ამასობაში უფრო მდრადი მილე. აი ეს არის უფრო გერმანული სტანდარტი. აკოტერნის მილები, რა ვიცი, საუკეთესო არის ასე მიმართულებებში და კიდევ ერთხელ რაღაც შემიძლია თქვა, რომ ხენკო, კი ბატონო და აკოტერნი, ეს არის მიმართულება აქ, რა ვიცი, უდაო ლიდერები არიან, მაგრამ აქ არსებული მიმართულების გამოყენება საკმაოდ ფუფუნება, ვინაიდან ძალიან ზურიანი სიამოვნება. აკას ვაკვირდებით, ხო, შეჭრა და დამუშავება თვითონ არსებული მილების. ეს არის განსაკუთრებული მოთხოვნილების შესაბამისად. უმეტეს შემთხვევაში ვიყენებთ აი ამ, რა ვიცი, მოუწოდო პრინციპში რა ეს რა უხეში გამოყენებაც, რა ვიცი, გაუკვირველი სახის მით უმეტეს, რა ვიცი, რაღაცა დეტალიზაციაზე, ამის იმედზე ვართ ამასობაში მაშინ, როცა ჩვენ საერთოდ წარმოდინარ გვექნება დაკვეთებს ეხება დუშვარად ეს, თუ რა ბომბებს ტოვებს საკუთარ საცხოვრებელში. ასე მიმართულებაში კიდევ ერთჯერ უნდა გამეორდე ხა, რა ვიცი, მე მგონი თქვენ თუ გასაზღვრავთ, ხო, არსებული მიმართულების გაკონტროლება, ხო, ვაკვირდებით, რა ვიცი, ყველანაირად შეგვიძლია ჩვენ გავშიფროთ, გავჭრათ, ყველანაირად, ხო, ვაკვირდებით, ხო, აქ დატრიალების რაღაც ალბათობა, უხეშესონის დაშობა გამორიცხულია, ინდიკაცია, დაწმენ, ხო, ყველანაირად ვაკონტროლებთ. ამას ვერანაირად ვერ გავაკონტროლებთ, ხა, თქვენ თვითონ შეგიძლიათ პრინციპში წარმოიდგინოთ, რომელი მიმართულება ჯობია, ეს მიმართულება, თუ ეს მიმართულება. იმედია თქვენ თუ მიიღებთ ამ გადაწყვეტილებას, ჩემი მიმართულებით კი კიდევ ერთჯერ მოკლე რეზუმირებით ვითხოვდი, რომ ნომერ პირველი, რაც ჩემი შეფასებით იქნება დღევანდელ მიმართულებაში და დღევანდელ სტანდარტებში რაც ჯდება, არის არსებული პრეს გადამა თავისი დახვეწილი მიმართულებები და მე თუ შემეკითხებით, ეს მიმართულება უნდა იყოს განვითარებული. უკვე დროა პრინციპში ის, რომ რასაც ვქვია პრინციპში ზუსტად ამ სრულიად სიტყვის მნიშვნელობით, განვითარება განვიცადოთ, წავიწიოთ წინ და ერთჯერ სამუშაოთ, სამუდამოდ უკვე მოშორდეთ, ხო, აი, რა ვიცი, აი ესეთ, რა ვიცი, ჩიტებს, ხო, აი, ზუსტად აი ეს მწერები ჩიტები, რა ვიცი, აი ესეთ პრინციპში მწერებს და ჩიტებს უდატოებს საკუთარ სისტემაში, რა ვიცი, ესეც თქვენი გადასაწყვეტი იქნება ყოველთვის. კეთილი და პატიოსანი, რა ვიცი, არსებული თემატიკას უკვე ამით შემოიფარგლება, რომ ნომერ პირველი, ჩემი შეხედულებით ყოველ პრინციპში და არა მარტო, ხო, მსოფლიოს პრინციპში აღიარებით, არის ეგრეთ წოდებული მეტალ პასიკადის მიმართულება პრეს სისტემა. და მე რა იქნება მე? Это не до патриосаны, мы можем шефрать рандеву.